ბიზნეს სექტორის სურსათის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლებს შეხვდა. სურსათის ეტიკეტირების მოქმედ წესში ცვლილებებია დაგეგმილი. სიახლე ძალაში 2018 წლის 1 სექტემბრიდან შევა. რეგულაციების თანახმად მეწარმეები ვალდებული იქნებიან პროდუქციის შემადგენლობის, საკვები ღირებულებებისა და შენახვის პირობების შესახებ სრული ინფორმაცია ეტიკეტზე განათავსონ. ბიზნეს სექტორი დაგეგმილ სიახლეს მიესალმება მათი განმარტებით მთავრობის 301 დადგენილებაში შესული ცვლილებები მომხმარებელთა და მეწარმეთა უფლებების დაცვის გარანტი იქნება. ჩვენ არ ვიგოჩნია რომ გარკვეულ რაღაც ისეთ რაღაცა კატასტროფულ რაღაცა ისე პრობლემებს წავაწყდებით. გამომდინარე იქიდან რომ დღევანდელი ტექნოლოგიები თუნდაც განვითარება გვაძლევს გარკვეულ ძლოთ იმ საშუალებას რომ ძირითადად მაინც დიდმა და საშუალო კომპანიებმა ეს პრობლემები ასე ვთქვათ არ დახონ. და რაც შეეხება მცირე ზომის კომპანიებს, მათგან გათვალისწინებულ და შედარებით მცირე სანქციები. წარმოებას არანაირად არ გაუჭირდება, იმიტომ 20 წელიწადზე მეტი დრო ქონდა ყველას აბსოლუტურად, რომ მომზადებულიყო ამ ცვლილებებისთვის. აქედან გამომდინარე, ფაქტიურად ყველა რაღაც ნიუანსი, რომელიც წარმოქმნიდა რამე სირთულეს, გავლილი იქნა, შეთანხმებული იქნა და ფაქტურად არანაირი პრობლემა არ არის. მე ვფიქრობ, რომ დროულია და პირიქით დავიანებულიც არის ამის მიღება, იმიტომ ძალიან ხშირია შემთხვევა, როცა ბაზარზე იყიდება სურსათი, რომლის არც წარმოშობა და არც საკვები ღირებულება არ არის ისეთი, რომ კითხვის ნიშანს არ სვამდეს. ვინც რას აწარმოებს, შესაბამისად იმას ყიდის ხო ბაზარზე, უბრალოდ ამაზე ინფორმაციას წარმოდგენა მოუწევს ბაზარზე მოხარებებისთვის, რომ მე ესეთი ფორმის, ესეთი ტიპის პროდუქციას წარმოვადგენ თქვენთან და მე უკვე მოხარებელი ერთი შევჩეს, შესაბამისად მოწოს ეს პროდუქცია თუ არ მოწყოს, რა და ეს მე უკვე მარკეტინგის საკითხია.